ესე იგი, დღეს გვაქვს 20 თებერვალი 2026 წლის და ქირავდება იზოლირებული ერთოთახიანი ბინა იტალიურ ეზოში, ცალკე შესასვლელით ეზოდან. ეხლა ვიწყებ დათვალიერებას შუშა ბანდიდან, შუშა ბანდში ვიმყოფებით. ეს არის მაცივარი ასე მდგომარეობაში. კარები, ლონგვი, გაზ ქურა, ცხელი წყალი და აქეთ არის ესეთი ვანა ტუალეტი. აი ასე მდგომარეობაში, ფორტოჩკაც აქვს. და აქედან შევდივართ უშუალოდ ოთახში. და ესეც უშუალოდ შევდივართ ოთახში, გასაშლელი დივანი, ტახტი, მაგიდა, ოთხი სკამი. მე ვარ თქვენი ლევონ სოლომონიანი, გამოიწერეთ ჩემი არხი და მოიწონეთ ჩემი ვიდეოები, იმიტომ რომ მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. ნათელი ოთახი, კარადები, გარდერობი, გამათბობელი აგერ ელექტროც აქვს. მშვენიერი ნორმალური ბინა. დანარჩენ პირობებზე დამიკავშირდით საკონტაქტო ნომერზე 591 632 671. ბინა იმყოფება ქალაქი თბილისი, ფოთის ქუჩასთან ახლოს. კარგად ბრძანდებოდეთ.